იწყებს სოციალური შემცეობის მიმღებ შრომისუნარი პირებზე ორიენტირებულ დასაქმების აქტიურ პოლიტიკას. საზოგადოებრივ სამუშაოზე დასაქმების მასშტაბურ პროგრამას. Პირველი მარტიდან მთავრობა სოციალურად დაუცველი ადამიანების დასაქმებას იწყებს. Პროგრამის ამოქმედებამდე ერთი კვირაა დარჩენილი და პრემიერის მიერ მთავრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადებების გარდა ბევრი არაფერი ვიცით. ვიცით მხოლოდ ის, რომ სიგარების ზღვარს ქვემოთ მყოფ პირებს, რომლებიც დასაქმებაზე თანხმობას განაცხადებენ, შემწეობასთან ერთად დამატებით სახელმწიფოსგან 300 ლარს მიიღებენ. ბაზაში მყოფი 600,000-ზე მეტი მოქალაქიდან კი შრომის უნარიანი 200,000 ადამიანია. Pirul etap se municipalitate de sub mi-au dat armă de sa ministru, scoasa ministrului, vii pe la nimu actinen, urmuz da, atieta sa mdeu, vacanții mobilizevas. Deci, un șeileba, cels, asieta se scaude. Premierul გეგმა ambițiurile de საკმაოდ კარგათაც ჟღერს. Am წლის პროგრამა minimumi 50,000 ადამიანია. Შესაბამისად გამოდის, რომ ყოველთვიურად ბიუჯეტიდან minimum 15 მილიონი ლარი გამოიყოფა. Წელიწადში კი დასაქმების პროგრამა ასევე minimum 180 მილიონი დაგვიჭდება. Ქართული ოცნების ბიუროკრატიულ ხარჯებთან შედარებით უმუშევრობის დასამარცხებლად 180 მილიონი არაფერია. Ამ თანხის გადახდა ნამდვილად ღირს. Მაგრამ ამ ციფრებთან ერთად საინტერესოა პრემიერის განცხადებიდან ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. Ვაკანსიების მობილიზებას მუნიციპალიტეტები და სამინისტროები მოახდენენ. Შესაბამისად ეს ადამიანები უმეტესად სავარაუდოდ საჯარო სტრუქტურებში გადანაწილდებიან. Გამოდის, რომ მთავარი დამსაქმებელი ისევ სახელმწიფოა, ხარჯი კი ისევ ჩვენია, გადასახადების გადამხდელების და არა კერძო ბიზნესის. Ის რაც ქართულმა ოცნებამ შემოგთავაზა, ეს არის რომ რეალური სამუშაო ადგილების შემქმნელ ეკონომიკა, ეკონომიკის კერძო სუბიექტებს წავართვათ ფული და მერე ამ ფულით საბიუჯეტო სახსრებით შევქმნათ ყალბი სამუშაო ადგილები, რეალურად ფული გადაუხადოთ ქართული ოცნების პარტიულ აქტივს. Და ამიტომაც გვაქვს ჩვენ ძიმე ეკონომიკური მდგომარეობა. Anu sinamdvileshi tu gvinda ro samushao adgilebi sheikmnas da gachndes motkhovna kvalifitsiur mushakhelze amas chirdeba ro sakhmtsipom pirikit shekvetsos kharjebi. Garibashvilis iniciativa gzelvadian perspektivashe bundovania. Upro metits ekonomistebis azrit premieris es gadatsqotileba sargebelze met zians moitans. Sajaro uqebebshi isedats gazrdil shtatebs damatebiti twirti daatsveba da magalita tuki goris kulturisa da turizmis ganvitarebis khelshetsqobis saagentoshi 48 shtatiani da 477 ushtato tanamshomelia gaformebuli am programis amokmedebis shemdeg shesadzloa shida kartlis kulturis ganvitarebaze 600 შვიდასმა, ან თუნდაც 800 ადამიანმა იზრუნოს. Სახელმწიფო არის გადამხდელი, ანუ სახელმწიფოს ხარჯი იზრდება და სახელმწიფო უნდა დაასახმოს. Არ ვიცი, სხვა რა ვარიანტი შეიძლება იყოს, რამდენად დავალდებულებს კერძო კომპანიებს, რომ მათ დაასახმონ ესეთი სოციალური დაუცველები. Მაგისი ვარიანტი და მაგის გამოცდილებაც არსებობს, ხა ესე პირდაპირ ალბათ ვერ დავალდებულებ, მაგრამ შეიძლება რაღაცა საგადასახადო შეღავათი დაუწესო. Ეგ უფრო სწორი ფორმა იქნებოდა. მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთი ბუნდოვანება, რომელიც ამ დასაქმების პროგრამას თანახლავს, პრემიერის შანტაჟნარევი განცხადება. ღარიბაშვილმა თქვა, რომ დასაქმებაზე უარის თქმის შემთხვევაში მოსარგებლეს შემწეობა გაუგრძელდება. მაგრამ ერთი წლის შემდეგ ოჯახის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ხელახლა გადამოწდება, რაც ვფიქრობ სამართლიანია. Ცოტაც ძნელად გასაგებია, რას გულისხმობს ღარიბაშვილი ან რა არის სამართლიანი. Თუმცა ჩნდება ეჭვი, რომ თუკი ადამიანი სიპებში ან აიპებში გაფორმებაზე უარს ითხვის, მას ერთი წლის შემდეგ შესაძლოა დახმარება მოუხსნან. Კი არ მოგიხსნით ამ სოციალურ შემწეობას, ამერ შეგამოწმებთო და რო შემოწმებენ, მერე აღმოჩნდება, რომ მანამდე შემოწმებული არ იყო რელევანტური. ეგეც ცოტა უცნაური განცხადება იყო. Garibashvilis დასაქმების პროგრამა შესაძლოა ეკონომიკურად გამართული არ იყოს და ამ კუთხით ბევრი ხარვეზიც აღმოვაჩინოთ, მაგრამ რასაც ქართულ ოცნებას ვერ დაუკარგავთ, პარტაქტივის დასაქმებაა და თუკი ამ ხაზს გავყვებით, ლოგიკურად ყველაფერი ლაგდება.
Cartul Lotsne Basm Telekwernis Mashtabit Raus Coordinatorebi. Ais Kalebi Archenebze Pulslebit Helsirum Tganan. An Isadamienebi Mokala Kepsrom Ormuz de Ertis Shemhoza Saidzulebenda, jurnalist Ebzed Zaladoben. Mati Parti Ulisakmeno Baki Umraule Shemtruvaši Araraime Idia Sankwernis Interesepsem Sahureba Aramet Pinan Sursargebelam Dedadis. Shuenieri Gamosavalia, Kada Sahadebis Gadab Telebis Harze, Mati Dasakmebada, Sama Slarat, Saheli Suplebo Resursis Gazrta. Mesajul doneze, schadia este atunci când argat imocmete, stăret valase mutcuat amovcevolze, sări socialuri, dauțoli amovceveli. El a chelit suplaba sidea și a axt sunebarom scăusi campanie bidai finanțos, când s-a xadis când octalis xarze. Da, este un halod iset politicul sistem așa cum este. Chiar dacă sări sert partidului martelova să tarasă obisnuit o dumul checks and balance da, manici strom agebișen coș, ola peste argat costam, îndo ola peste să câte puțin chiar îți trebuie. Și în acest sens, folosim mocleuadien, mistui să ceru efectele aris orientare bolii. Minimum este adamiene bii damoci de boli xtebian, upromet adamoci de boli xtebian, mocmet chiar suple bazeda. Amas cum chiar daltra, is chiar suple ba, cauul tu sîi când epsholmet în acea arce unțan. Eu nu bine ră, răgătă. Mogi xni tam social dar tocmai bazeda, chiar damata bii tiberkete ei cineva chiar suple bazeda. Este probleme arijat cum unda. Ici ni chiar suple ba, xarjaus, cum halchis pulsi mistui sro. Mere uigatze bia șantajos. Ღარიბაშვილის დასაქმების პროგრამამ პასუხებზე მეტი შეკითხვა გააჩინა. Მიუხედავად იმისა, რომ დღეს მოქალაქეებისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა უმუშევრობა, პარადოქსია. ქვეყანაში მუშახელის პრობლემაა და კერძო ბიზნეს კვალიფიციური კადრების სიმცირე აწუხებს. შესაბამისად, ეკონომისტები ფიქრობენ, რომ სოციალურად დაუცველი მოსახლეობის საჯარო სექტორში დასაქმებაზე მომგებიანი და პერსპექტიული ამ ადამიანების კვალიფიკაციის ამაღლება იქნებოდა. Coari cineva da ucetesi ro este tânche bitagwe xarja mat ganui tare baze. Coari nădamiene bi viisat unda mușacheli scuadă scuad competențiis. Mșeine bolu bebze tunde caplis me urne obașii magram. Ara cu tădamiene bi sacmarisi competenția da es pricțiul mușeuro ba arse bobs. Da sacem tipos șeudzli am andragat sa dade biti rolit. Amasos tu mai zda mai zgada scuadili acropuli unda da xarjos. Კვალიფიციური მუშახელის მომზადება ეკონომიკას ნამდვილად წაადგენდა, მაგრამ აქ ჩნდება ერთი მაგრამ. შევადაროთ ორი მოქალაქე. მაღალკვალიფიციური კადრი, რომელიც კერძო სექტორში მუშაობს, არ არის დამოკიდებული მართველ პარტიაზე და მოქალაქე, რომელიც არ გამოირჩევა პროფესიული უნარ-ჩვევებით. დასაქმებულია საჯარო სექტორში. ხელფასი მინიმალურია, მისი მარგი ქმედების კოეფიციენტი კი ნულის ტოლი. Ორივე მოქალაქე არჩევნებზე მიდის. Კერძო სექტორში დასაქმებულზე ზეწოლის ბერკეტების სახელმწიფოს არ გააჩნია. Საჯარო სტრუქტურაში დასაქმებულის მართვა კი ძალიან ადვილია. Თან იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ თავად დასაქმებულსაც კარგად ესმის, რომ ეს ადგილი მას არამისი უნარების შესაბამისად აქვს, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ კონკრეტულ დროს კონკრეტული პარტია შემოხაზოს და თუ საჭირო გახდა, ფურცლებითაც ირბინოს საარჩევნო უბნებთან.